კაკიბარა, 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 კაკიბარა. ნახეთ, როგორი სკინი მაქვს. რინგ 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 რინგ. პამ პარა პა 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 პამ პარა პა. ანუ მაგ რაღაცა ის რო არის, იქ არ არის, მაგრამ აი აქ არის ის სიმღერა და ცეკვა. მეგობლებო, კაკიბალა მკავს მე. ნახეთ რა ცეკვა. დაკეტილი მაქვს ესენი. კარგით მეგობრებო, ნახეთ. ახლა დავდებ იმის ვიდეოს, რომ აი როგორ შეგიძლიათ ეს ნაუშნიკები აიღოთ, ანუ სრულ ვიდეოს დავდებ. შედიხართ აი აქ და წერთ H E H A I R. აი ესე წერთ. და აი ესეთი უნდა მოძებნოთ, აი ესეთი. დაწვევით. შეხვალთ. ერთი ვიდეო კიდე მინდევს, სადღაც ბევრ ლაიფჰაკს ვაჩვენებ, მაგრამ ეხლა სრულად უნდა გაჩვენოთ, ანუ აი მხოლოდ ამ ნაუშნიკის და ფართორი იქნება, ანუ უკარო ფრთები არის და ფართსამი იქნება თმებზე. პირველ რიგში სადაც გვეჩვენებს უნდა შევიდეთ. შემდეგ აქ რო გაგვაჩენს, მე უკვე გაკეთებული მაქვს, ანუ ერთ აკაუნტში მთლიანად მაქვს, მაგრამ აქ უნდა იყიდოთ, აქ გიჩვენებთ, მერე აქ დააწვევით კიდევ, აქ დააწვევით და აქ იყიდით ბევრჯერ. ანუ რამდენადაც შეგიძლიათ, აი 1 8 ლეველამდე იყიდით. შემდეგ ანუ ყველაფერი უნდა გააკეთოთ და ოფისს როცა გააკეთებთ, გაჩნდება აი ესეთი რაღაცები აქაც და უნდა გააკეთოთ აი მთლიანად ეს ოფისი უნდა შევსოთ და მოგეცემათ ესეთი. ხო, ანუ part 2 იქნება იმისი აი თმების, იმიტომ რომ ეს part 1 არის. და უკვე გაკეთებული მაქვს და გითხარით როგორც უნდა გავაკეთოთ. და კომენტარში დამიწერეთ როგორ მოგწონთ ჩემი სკინი. აქ გავაკეთებთ, აქ ასე არ გვინდა ჯერ. აქ ეს აუცილებლად ესე. აქ ისა, აქ ესა. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. აი, ნახეთ მეგობრებო. აი, ნახეთ ამ ადგილას. აი, იმაზეც ეხება. აი, ამ ადგილას რამე ვარსკვლავს თუ არ გამოგვიგდებს, აი ამ ადგილას და რაღაცა წარწერებს, მაშინ ანუ აი იმ ოფისს რო გააკეთებთ და წარწერებს თუ არ მოგიგდებთ, მაშინ ანუ უბრალოდ გაჭედა და შეხვალთ ის ავათარში და მერე განახებთ რაც უნდა გქნათ. კაი, ამასაც გავაკეთებ. აუ, ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ, რადგან არ გამოგრჩეთ არაფერი. ბიმბირიმ, კაკიბარა, მე მიყვარს ყველაზე მეტად კაკიბარები. კაკიბარა, კაკიბარა, კაკიბარა. ეგ ყველაფერი კაპიბარების მაქვს და პენალი ჩანთა მაიკა ტანსაცმელი, ისა ქეისები, რობლოქსში სკინები, თამაშებში და რაღაცეებში სკინები, კაპიბარის. ბრუქჰევენში არ მაქვს, მაგრამ აი რა დებილი ვარ, რომ არ მაქვს გაკეთებული და უნდა გავაკეთო. ობი რა? დოდუნ თუ რაღაცა ეწერა. ობი მეგონა. ეწერა. პამ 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 პამ. აუ ძალიან ის არის რა. ანუ ჩემ ვიდეოებს ნახვები საერთოდ არ აქვს. ანუ არა, აქვს, აი საერთოდ არ აქვს, იქვე ვერ ვიტყვი. ანუ აქვს, მაგრამ ცოტა აქვს. ეგ მომწონს, მაგრამ უფრო მეტზე ავიყვანოთ. აი ერთი 500-ზე ავიყვანოთ და გამომიწერეთ. აი ერთი გამომწერი უკვე დამაკლდა. ეგ ვთქვი წინა ვიდეოში. სხვა არ დამიწია. აი ის რაღაცა აჩქარებული ვიდეოები რო დავდე მაგას ცოტა ნახვები აქვს. და ეგ ეგეთი ვიდეოები სულ ხვდებათ მგონი ყველას TikTok-ზე და იმაზე და ალაიქეთ ყველა და ჩემიც დაალაიქეთ. ბარემ კი არა, ჩემიც დაალაიქეთ თუ სხვებისაც ალაიქებთ. აი უბრალოდ გამოწერა, არხის გამოწერას რა უნდა უბრალოდ დაწვევი და გამოიწერ და თუ ის რა ქვია აკაუნტი და იმეილი არ გაქვს შექმნილი და არა გაქვს ეგენი, მაშინ ეგ ჩემი პრობლემა არ არის და თუ არ შეგიძლია ვერ გამომიწერ, მაგრამ ვისაც აქვთ ყველამ გამომიწერეთ რა. კიდე ბევრ ლაიფჰაკებს დავდებ სხვა თამაშებზე. მორჩა. ვაიმე დავიღალე. ცოტა ხანი დავაპაუზებ რა. მეგობრებო, აი მომცა უკვე. აი ერთი მქონდა შესასრულებელი და ახლა ნახეთ რომ გამოვალთ. შევდივართ ავატარში. ვაწვევით აი ამას, ნახეთ. აი ყურეთ, აი ამას. შემდეგ აწვევით აი ამას და ეს აქ heads რო არის, მანდ გექნება და აი აქ backs რო დააწვევით. გექნებათ აი ესეთი ფრთები. ნახეთ? აი, უკვე რა ლამაზია ნახეთ. Part 2 იქნება თმებზე. კარგად.